აბა ემილიას გაგვიძების დროა. გვიძახს უკვე? ანუ ჩვენ დანიელის ხმა რო გავიგე უკვე მეღვიძე, მაგრამ ავდექი და ძალიან რო ვნელო და მეგონა ძალიან ადრეა. დავწექი უკან. ულოცავ. სკოლის დაწყებას უკვე ულოცავთ მესამედ. ხო, დღეს არის 15 თებერვალი. დიდი ხანია ამ დროს არავის არ გაუღვიძია. ემილი ადექი მოიმზადე და წავიდეთ სკოლაში. ლევან ცხოველები. შივრები არიან? უკა, კაი, წამო, მე ცხოველებს ვაჭმე მაშინ. შენ მანამდე ჩაიცვი ემილი. აქაც როა ესეც რა. კაი, ყველა აქ ხართ. ემილი, აი პუმკა უკვე გაჩემს, რა ეს უნდა ჩაიცვო. ყველა მოვიდა, მოვიდა. მე ვაჭმე ხოლმე ამათ. მიმი, მაწერია მიმი. ეს შენ მიმი. ესე იგი მურგა. მურგა. მურგა ბევრს არ ჭამს. ესეც პუმკა. ყველაზე პატარა საკვები. ეს შენ. კი, ჭამს მიმი. აქ მურგა. მიდი მურგა. ესე ადრე რატო ადექი? ჰა? აბა თქვენ რა შვრებით? ემილი ჩაიცვი? მზად ხარ? მშვენიერია. რამდენი ხანია სკოლის ფორმა არ ჩაგიცვია რა? კარგი, მიდი აბაზანაში უცბად. კბილი, ხელი, პირი. კარგი, უნდა ვიჩქაროთ. პირველი დღე ალბათ საცობები იქნება, იმიტომ რომ ყველა სკოლაში მიდის დღეს. ფეხზე მანახე თუ გაცვია დანიელა. რა გაცვია? კარგი. რა გინდა? მამას ვიცი რაც უნდა. ემილი, რას შეჭამ? აი იმას, კექსს. მარტინი? გუში რო გამოვაცხე? რა დარჩა, ეს დარჩა? გუშინდელიდან ეს დარჩა. ეხლა მითხრა, სკოლაში წასვლა გიხარია? ძალიან. უბრალოდ არ ვიცი ლანჩბოქსში რა ჩავდო. ემილი. ეს რა არის? მიტახიროლი. ან ჩაულაგე? უნდა წაიღოს? უკვე უნდა გავიდეთ. ხო, მაგრამ ცოტა სწრაფად. აბა? აია. რა ლამაზი ნაკნავი მოგისწრებათ. დანი, დამელოდე, მანე მოვალ სკოლიდან და ერთად ვითამაშოთ, ხო? ჰა? კაი. მიმის მოდის რომ პირველად გააცილო სკოლაში ემილია? ემილი ხო არ გეძინება? არა. ნუ ხდება გვინორი. ძიმია ხო ძალიან? ძალიან. იმიტომ რომ რაღაც წიგნები რაც წამოიგო სკოლიდან ყველაფერის დატოვებს ეხლა მაშინ ხო მოუწია წამოგიგო და მაგით. მე თვითონ აღარაფერი მექნება. წავედით ემილი? წავედით. ამ დროს ისე კაი ხანი არ გავსულვართ გარეთ, ხო ამ დროს? ცხრის ნახევარზე გამოვიდით, იმიტომ რომ ემილიას სწავლა ეწყება 9-ზე და ცოტა ადრე უნდა იყოს სკოლაში, 9-10 უკლია, ხო ემილი სადღაც? მომენტი ჩემ სკოლაში. ძალიან მოგინატრა იმ. აქედან შედიხარ, ხო ემილი? კი. აბა, კარგ დღეს გისურვებ, კაი სასწავლო დღე გქონდეს. მადლობა დიდი. აუ ისე უკვე გადავეჩვიე ემილი ეხლა სკოლაში რო და სახლში რო არ დაგვხვდება რომ მივალთ. იმიტომ რომ სულ სახლში იყო და გადავეჩვიე. მაგრამ მე მგონი ეხლა რომ მივალთ, ალბათ დავიძინებთ, ხო? კი. არა, შევეჩვევით და ყველაფერ შევეჩვევით. კარგია, რაც მთავარია სწავლა დაიწყო. ფილე, უნდა შეწვა? მერე. სად, ღუმელში? ანუ ცოტა უნდა გარღვეს, ხო ალბათ ეგ? ცივია. კი. და რა შვები? всё, ძილინებისა. წვევი? კი. ой, მართლა წვება ეს. დიდი ხანი არ დაიძინო, იმიტომ რომ ემილია უნდა წამოიყვანო და კიდე ქათმის ფილე გაქვს მოსამზადებელი. შენი დედიკო დაწვა. იმიტომ რომ ძილე უნდა ცოტა. ძილი რატო? ეძინება. ტანიამ გაიღვიძა უკვე შუადღე მშვიდობისა და უკვე როგორც ყოველთვის სამზარეულოდან ვეღარ გამომყოს. ეს რა ნიორია? კი. და რა წაუსვი? არა, ჟანი. ღუმელი ჩავრთო და? კი. ესე. ტუნკა. აქ რატო ზიხარ? ჰა? ტუნკა. ან დიდი ხანი უნდა მომზადებას, იმიტომ რომ არა, უცებ. ემილიასთან ვართ, ხო იცი წასასვლელები სკოლიდან უნდა გამოვიყვანოთ. ტუნკა ზემოთ არ შეიძლება. გასაგებია? სოკო, აუ, წესით უნდა მოვუხდეს. აქ ბევრი ხო არ მოგივიდა. მოი წაგართვა. ოჰოჰოჰო. ო, რაღაცა გემრიელია. მურკაც კი მოვიდა. აბა, როგორი იყო სკოლა? მაგარი. მოგენატრა ხო მაგრამ? ემილი, გამოეცვალე და საჩმელი ჩამერ. გამოიცვალე ახლა უნდა დავალაგო, დავაგანახალებო და შეჭამ საჭმელს. აბა, როგორია? მაგარია ზამ. მიმი. მიმი არ შეიძლება. გემრიელი გამოგივიდა და ეს სოკო ძალიან მოუხდა, სოკო, განსაკუთრებით. მეც მინდა. კარგი ჩიფსებია? ძალიან. აა? გემრიელია პირველად ვჭამ, მე სხვათა შორის ეს არის ემილი, ჩიფსი მერე. მაგრამ ეს არის ჩიფსი იმით. სომხური ლავაში რომ მაგით არის. ანუ სასარგებლო ჩიფსია. შენი საყვარელი მაკარონი და კოტლეტი. ემილი, გახსოვს ხვალ რომ ფოტოსესიაზე მივდივართ კიკალა სტუდიაში? კი. მაგრამ რა ლუქი მაქვს არ ვიცი. კან. ო, ემილი სად არის ხო არ იცი? რაც ემილი სად არ ვიცი, მე მგონი ოთახში. ემილი, რას აკეთებ? მეცადინა ბაბუასთან. კარგი. იმისთვის მეცადინე, ხო? სულ დამოვიწყდა. კაი გავანე. დანიელას ისევ ძინავს? კი. უნდა გავაღვიძოთ და. მორე ღამე გავათენებთ. ღამე გათენება მოგვიწევს. არა, რა თქმა უნდა, ой, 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 ой. ой, რა ტკბილი ხარ. ой. ой, რა ტკბილი გოგოა. ой, ой, ой. არა, არა. ანკი ვინ მოვიდა შენთან? დანიელა, შენ უნდა ეხლა ქმნა? ჭუპა! ჭუპა! ჩაარტყი! ოპა! ხელები ზემოთ. ოპლა! კიდე რა უნდა გავიქმნით ესეც? ეს რა არის? აქ რა გაქვს დანიელო? ჩამახედე. ვინ ზისი გოგო? ეს ვინა? ბოროტია. ბოროტია? თუ კეთილია? აკოცი, კაი თუ კეთილია. კაი მეც მაკოცე. ეგ რა იყო ეხლა? ან ეგ რა იყო ეხლა? როგორ? აა ეს იყო კაი იყო. წავედით. ესეც გავიხადეთ, ხო? დანიელა და ემილია სვავენ ჩაის, ტანიას ფერში უჭირავს მიმი და ამ მხიარული ნოტით ვისი სიმღერა ხო არ იცით? ჩემი. ხვალ უკვე სკოლაა ემილია და ამ მხიარული ნოტით გემშვიდობებით. ძალიან მალე შევხვდებით. მიმი ყველაზე.